საღამომშვიდობის მოგესალმებით თქვენ უყურებთ სოლიდარობის პლატფორმას გადაცემა სოლიდარობის დროს რომელსაც მე მერაბ ჭიქაშვილი უძღვები 50 წუთის განმავლობაში ვიქნები თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენ სმენელს და მაყურებელს რომ შეგიძლიათ ვაყური გვადევნოთ ასევე ჩვენ სოციალურ გვერდზე ქართული ასოები შეგიძლიათ მოგზევნოთ სოლიდარობა მშვიდობისთვის ახალი სივრცე ასევე შეგიძლიათ ზუსტად იგივე სახელწოდებით მოგზაურობთ YouTube პლატფორმაზეც. ჩვენ მე შეგახსენებთ რომ ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმარი იქნება ბატონი დემურ გიურხელიძე, რომელიც სასობების გამო ოდნავ მას შეაგვიანდება და შესაბამისად ის როგორც კი მოვა სტუდიაში ჩვენთან სოლიდარობის პლატფორმაზე შემოგვიერთდება გადაცემაში, ამისთვის ოდის გიხდით ბუნებრივია. თუმცა მანამდე მე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, ჩვენს ერთგულ მსმენელს და მაყურებელს ასევე ჩვენი ორგანიზაციის და ჩვენი პლატფორმის ყველა ერთგულს და გულშემატკივარს მინდა შეგახსენოთ და გითხრათ რომ რა თქმა უნდა ბატონ დემურ გიორხელიძესთან დღეს გვექნება საუბარი იმ საკითხზე, იმ მთავარ მოვლენაზე, რომელიც ვფიქრობ უკვე არამხოლოდ მარტო საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ვიზიტი იყო, ის ვიზიტი რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ სი ძინპინსა და ვლადიმერ პუტინს შორის. Aramet zogadat dghevandel dghes ai soplio akhali tsesrigis dadgomis tsin tu ai dadgomis protsesshi chven ratkmaunda es aseve zainteresoa danachini soplio istvisas gansakutrabit evropistvis da rats qolaze mtavaria im sami qolaze didi kveqnistvis romelis faktiurat romelta shorisas interesebis geopolitikis ase vtkvat და სხვადასხვა ფაქტორების გამო ხდება მსოფლიო გადანაწილება, ძალთა დაბალანსება და ბუნებრივია ომი, რომელიც საშინელი ომი, რომელიც რუსეთ-უკრაინას შორის მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ უკვე იკვეთება ყველა ის, რა ვიცი, ადრე გამოთქმული ვარაუდი, დღეს უკვე სამწუხაროდ შეიძლება ითქვას, რომ მართლდება, რომ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ მიზეზი, საბაბი და რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ ადგილმდებარეობა. არავინ დღეს უკვე ალბათ აღარ გვეტყვის და ნუ ისე აღარ დაგვესხმება თავს, როგორც ჩვენ ამ ომის დაწყების წინ, თუნდაც ჩვენი ორგანიზაციის წევრები, როცა წერდით ბლოგებს, როცა ჩვენ ქონდა სატელევიზიო საუბრები, როცა ჩვენ ქონდა გადაცემები, საუბრობდით სხვათა შორის და ვამბობდით, რომ არ არის ესე მარტივად მხოლოდ შევხედოთ ერთი მხრიდან, ერთი პრიზმით შევხედოთ მხოლოდ რუსეთ-უკრაინის ომს, ამ საშინელ ომს, რომელიც დაიწყო ერთი წლის უკან, 24 თებერვალს. რა თქმა უნდა, დიდი სხვადასხვა ინტერესები იყო, სხვადასხვა ფაქტორები იყო. ჩვენ სხვა შორის პირადად მე, როდესაც საუბრობდი და პირველ ბლოგში, რომელი ბლოგის შემდეგა სხვა შორის ჩვენი ორგანიზაციას ბანი დაედო და შემდეგ უკვე ჩვენი ოფიციალური გვერდი ესე ვთქვათ დაბლოკეს და სანქციები დაგვაკისრეს. სწორედ იმ ბლოგში ვსაუბრობდი სწორედ იმ მთავარ ინტერესებზე, ამერიკის შეერთებული შტატების, რომელიც დღეს უკვე ვლინდება, რომელზეც დღეს უკვე საუბარია. სხვა შორის ჩვენი სტუმარის, რომელიც ძალიან მალე შემოგვიერთდება ბატონ დემურ გიორხელიძე, დაწყებამდეც, ამ ომის დაწყებამდეც ყოველთვის მის გვერდზეც, მისი გამოსულები, მისი ჩვენთან სტუმრობაც გააცემებში ყოველთვის ხაზგასმით ამბობდა, საუბრობდა იმ მთავარ სამკუთხედზე, რუსეთ, ჩინეთსა და ამერიკას შორის. ნათელია, რომ სი ძინპინის იქ ჩასვლა უკვე ბევრ თუნდაც სავარაუდო ეჭვს, თუნდაც რომელიმე პოლიტიკოსის ან ჩვენი ორგანიზაციის წევრის ან სტუმრის ჩვენ პლატფორმაზე მოსული სტუმრის განცხადებას, უკვე ფაქტიურად ფაქტები ამყარებს იმას, რომ სი ძინპინის ნებისმიერი გამოთქმა, ნებისმიერი სიტყვა, ნებისმიერი ან თუ რაც ის ტერმინოლოგია, რა ტერმინოლოგიით ის სარგებლობს უკვე საუბრობს პირველი დღიდან, ძალიან ბევრს ნიშნავს. ის სამკუთხედი და ის მსოფლიო გადანაწილება, ის დიდი ქვეყნები, მოდი ასე ვთქვათ, რომელთა ინტერესებიც აი ამ გადანაწილების დროს პირველ რიგში დასაკმაყოფილებელია, რა თქმა უნდა, არის ეს დიდი ქვეყნები. მაგრამ ჩვენ ყოველთვის ხას უსვამდით სიფრთხილიდან გამომდინარე იმასაც, თუ როგორ კუცმო იქნებდა ეს ომი, თუნდაც მისი დამთავრების შემდეგ,
tundats im procesi, ra procesi tsekhla omia im fazashi, rogor kuts moiknevda, rogori ikremoda kudis mokneva chventvis, sakartvelostvis. Rogori vikrenbit, rogori vikrenbodit da vikrenbit chven, rogor tsarvdgebit, ra goniuruli sloa, ra diplomatiuri khedva, ra vacharoba, ra vacharobis statia gvekneba ama tu im kveqnebtan, rodesats da bunebrevia es omi gamoitsovda rig faktorebs, iset faktorebs, sadats დიდი ქვეყნები, ევროკავშირის დიდი ქვეყნები ჩამოანგრია პირდაპირ ასე ვთქვათ ფინანსურად. როდესაც მე ვამბობდი და საუბრობდი ჯერ კიდევ ერთი წლის უკან, როდესაც მე ვიმყოფებოდი გერმანიაში და გერმანიიდანაც მქონდა ჩართვები და გულისტკივილით ვამბობდი, გერმანიაზე საუბრობდი ზუსტად ისე გულისტკივილით და საუბრობდი ობიექტურად, ვაშუქებდი იქიდან ინფორმაციებს, რომ ომმა კონკრეტულად ამ ომმა გერმანიისთვის, განსაკუთრებით გერმანიისთვის ევროკავშირში საკმაოდ დიდი ბზარები გააჩინა, მაშინ მე სხვათა შორის ბევრი ადამიანი, მავანი არ ვიცი სოციალურში თუ ვინმე ვაი პოლიტიკოსები ან ვაი ანალიტიკოსები ხშირად მაკრიტიკებდნენ და ნუ ხანდახან მოდი ასე ვთქვათ უცენზურო სიტყვებითაც, ნუ უცენზურო სიტყვებით იმ გაგებით რომ მათთვის რომ მე რაღაცა რუსეთის რაღაცა ფაქტორს და რუსულ რუსეთის რუპორი ვარ და ასე შემდეგ, ვითომ რუსულ ინტერესებს ვახმაურებდით, ეს ყველაფერი დღეს ნათელი აღმოჩნდა. მადლობა ღმერთს რომ ჩვენ ქვეყანაშიც და ზოგადად ჩვენ საზოგადოებაშიც არსებობს ადამიანები, არიან ადამიანები, განსაკუთრებით ჩვენი მსმენელი და მაყურებელი, რომელთა დიდი ნაწილიც სწორად ხედავს და მათ ახსოვთ კიდევაც, რას ვამბობდი ჩვენ, როგორ განცხადებას ვაკეთებდი ჩვენ. რა იყო და რა არის დღესაც ბეწვის ხიდი, რომელზეც ჩვენი ქვეყანა გადის. Im ponze, im geopolitikis ponze, rats khdeba dges da dges ukve natelia tu ra interesebzia saubar dges ukve ashkarad natelia amerikis interesi amerikis roli soreda ayam omis pirobebshi ayam soplio gadanatselebis dros da memgoni qualam kargat itsis maramarto chven aramet dges ukve sabedniorot saubroben tvit amerikashis evrokavshirshits da svata sva evropuli gamomtsemobebit saubroben imaze rom evrokavshiris ekonomika sakmao იმობ გომარეობაშია განსაკუთრებით გამოყოფილი ქვეყნები გერმანია, საფრანგეთი და ასე შემდეგ და მათ შორის ასევე ჩვენ როცა საუბრობდით რომ პროტესტი ჯერ კიდევ თავის ნენელამ ხარდებოდა, წიფდებოდა ის პროტესტი თვითონ მოქალაქეებში, რომელი მოქალაქეებს ევროკავშირის ქვეყნებს შორის ქვეყნებში, მაშინ ბევრისთვის ეს სასაცილო იყო. მე მახსოვს ერთ-ერთ გადაცემა, როდესაც მე გერმანიიდან ჩავერთე კონკრეტულად და ფიზიკურად ვაჩვენე რამოდენიმე პირველადი მოხმარების საგანი, საკვები პროდუქტი, ზეთი, კარაქი და ასე შემდეგ, უბრალოდ ფიზიკურად ვაჩვენე ეს. ეს იყო მარტის თვე გასული წლის. და მაშინ თქვი და შევადარე თუ რაფასი იყო და რა ღირდა მანამდე და რა ღირს ახლა თქო, ბევრისთვის ეს სასაცილო იყო. Თუმცა დღეს ამაზე ვისაც მაშინ ეცინებოდათ, ალბათ, ნუ ეხლა თუ მათი უტიპრობა და სინდისის ზაფი ბოლომდე გაწყვეტილი არ აქვთ, ხვდებიან რომ ეს სამწუხაროდ რეალობა იყო. Რა არის თავარი მიზეზი ზოგადად, როდესაც ჩვენ საუბრობთ როგორი იქნება ჩვენი როლი? Რა უნდა იყოს ჩვენი შემდეგი ნაბიჯი იმ მსოფლიო აი ამ გადანაწილებაში, მსოფლიო ახალი წესრიგის დამყარებაში, რომელსაც ჩვენ დღეს ვხედავთ, რომელსაც ძალიან ბევრმა ქვეყანამ პირდაპირ თქვათ ვერ გაუძლო. ხო, და ვამბობდი, საუბრობდი ასევე პროტესტზე. დღეს ჩვენ ვხედავთ გამოსვლებს სხვადასხვა ქვეყნებში. ევროკავშირის საკმაოდ ისეთ ქვეყნებში, სადაც მართლა შეიძლება ითქვას, რომ დემოკრატია, სიტყვის თავისუფლება, აზრის გამოხატვა და ასე შემდეგ თავიდანვე ეს ღირებულებები დაცულია. დღეს ხედავთ ჩვენ ქვეყნებს, სადაც პირდაპირ სიტყვის მნიშვნელობით არის ტოტალური გაფიცვები, რაზეც ერთმნიშვნელოვნად ისინი ყურებისმიერ ქვეყანა, საფრანგეთი იქნება, გერმანია იქნება, ჩეხეთი იქნება, სხვადასხვა ქვეყნები, თქოთ ევროპის სხვადასხვა ქვეყნები იქნება, იქ პირდაპირ საუბრობენ ანტისამთავრობო გამოსვლებზე. Radgan bevri da machoris chven chamotul kveqnebshi isini tsinamdegi arian soret im politikis romeli politikats akt im kveqnebs im tavrobes romelsats egrezodobuli rusetan sanktsiebis mimartebashia chven amaze dges ukve khedavt es rats khdeba realurat da albat sabedniero dges agar moguitsebs tvkat imis mtkitseba rom tetri tetria da shavi ar aris tumtsa მაინც ჩვენ საზოგადოებაში იმ ეგრეთწოდებულ ლიბერალური იდეოლოგიით გამოჭედილ სამწუხაროდ ახალგაზრდების აი ეს პროპაგანდით, ვინც ესე გამჯერებული ყავთ, სამწუხაროდ მათ მაინც არ უნდათ, ან შეიძლება არც ვამტყუნებ ამ შემთხვევაში, არც და ვერც ხედავენ და არც უყურებენ აი ამ პრიზმით და ასეთ ანალიზს არაკეთებენ იმ მოვლენებს, რომელ მოვლენები დღეს უკვე ხდება რეალურად. ფაქტი ერთია. დიდი ქვეყანა, როგორც ჩინეთია თავისი ეკონომიკით და მისი
ასე ვთქვათ, მაღალი იერარქი ჩადის რუსეთში, მისი არჩევის შემდეგ ეს პირველი ვიზიტია, ჩადის რუსეთში და რუსეთში აქვს სამდღიანი შეხვედრა. Ну, როგორ თქვა, ალბათ ვინც ჩემზე მეტად გამოსტილი, ჩემზე მეტად, ასე ვთქვათ, განათლებულიც, ნაკითხიც ჩახედილი აი ამ საქმეში, რასაც პოლიტიკა ქვია, რასაც ანალიზი ქვია, ბუნებრივი ალბათ რაღაც მაგალითს მოიყვანს, ნუ შედარებით. Sad ვის უნახავს, როდის ყოფილა, თქვათ, აი ესე დროს, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც რუსეთს, როგორც ამბობენ, მთელი მსოფლიო დაპირისპირებულია, ფაქტიურად სანქციებით ეს შეიძლება ითქვას ასია, ნუ იდეოლოგიურად ეს კიდე სხვა საქმეა პროპაგანდით, ნუ ჩინეთის პირველი პირი, ჩადის მისი პირველი ვიზიტია, ჩადის სამდღიანი ვიზიტი და ხაზგასმით საუბრობს და სწორედ ამას უსვავს ხას, რომ მისი პირველი ვიზიტი ეს იყო ჩინეთში, ესა რუსეთში, ვლადიმირ პუტინთან. Ჩვენ როგორც არ უნდა ვილაპარაკოთ, რა ემოციაც, რა პათოსიც არ უნდა გქონდეს ასეთ შეხვედრებზე, გვინდა არ გვინდა, ჩვენ მოვყვებით იმ ნებისმიერ გადანაწილებაში, როგორც არ უნდა გადალაგდეს პროცესები. როდესაც ისე მაგალითისთვის ვამბობ, დიდი ქვეყნები და განსაკუთრებით ეს ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც შენი მეზობელია, რომელთანაც ძალიან ბევრი ამოცანა გაქვს შესასრულებელი, უმთავრესი ამოცანები, ტერიტორიული მთლიანობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, დევნილების პრობლემა ასე შემდეგ, ალბათ რა ვიცი, ვინ მინდა ჩვენ უფრო მეტად გუმართებს, გავფიქრდეთ, შევხედოთ, კარგად გავაანალიზოთ, თუ რა ხდება, რა მოლაპარაკებაზეა საუბარი, რა შეხვედრა იქნება ეს, საუბარია რუსეთზე და საუბარია ჩინეთს. კი ბატონო, დაუშვათ ერთი წამითაც დაუშვათ ის, რომ საერთოდ გეოგრაფიიდან, ჩვენი მეზობლობიდან გავაქროთ, აი რაღაცნაირად თეორიულად ვიფიქროთ იმაზე, რომ თქვათ, არ არსებობს რუსეთი. არ არის ჩვენი მეზობელი რუსეთი. თუნდაც ეს მოვლენა, აი ესეთი მოვლენა, როცა შენი ორი ნებისმიერი მეზობელი ერთმანეთს ხვდება, ესეთ მნიშვნელოვან დროს, როცა მსოფლიო ფაქტიურად ესეთი დაძაბულია, როცა მსოფლიოში ესეთი გეოპოლიტიკა, როცა მსოფლიოში ესეთი გადანაწილება ხდება, რა მაში რა არ არის მნიშვნელოვანი რუსეთის ფაქტორი რომ არიყოს? და თუნდაც როდესაც საუბრობ რუსეთის ფაქტორზე, ეხლა ხო ას მაგათ უფრო მნიშვნელოვანია, რა როლი ექნება ჩვენ, რა როლი გვექნება ჩვენ, რა პოზიცია გვექნება, როგორ გონივრულ სვლას გავაკეთებ, როგორ ვივაჭრებ საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე, საკუთარი ქვეყნიდან გამომდინარე. ამას თუ ერთი ტელეწამყვანი ამ შემთხვევაში ან და ორგანიზაციის თავმჯდომარე ან ჩვეულებრივი ამ ქვეყნის მოქალაქე ვამბობ და მილიონობით ასეთი ბევრი ადამიანი არსებობს, მადლობა ღმერთს, რომ ასე ფიქრობენ. ამას როგორ არ უნდა ფიქრობდეს ხელისუფლება? ამას როგორ არ უნდა ფიქრობდეს პოლიტიკოსები? ამას როგორ არ უნდა ფიქრობდნენ და ამაზე როგორ არ ლაპარაკობდნენ ოპოზიციური პოლიტიკოსები, რომლებთაც მოგწონს არ მოგწონს, გვინდა არ გვინდა, მაღალი პასუხისგებლობა აქვს ისრეთ, იმიტომ რომ ისინი საქართველოს პარლამენტში არიან. მათი ნებისმიერი ნათქვამი, მათი ნებისმიერი გადაწყვეტილება მნიშვნელოვანია, ხო? Да, როცა ჩვენ საუბრობთ ისეთ დაპირისპირებულ საზოგადოებაზე, ისეთ დაძაბულ საზოგადოებაზე, ისეთ სოციალურად რაღაცა მორღვეულ სახელმწიფო, ჩვენ ხო რაც არ უნდა ვთქვა, კი, ბევრ საკითხებში ჩვენ გაგვიმართლა, რომ შივიდობა შევინარჩუნეთ და ვინარჩუნებთ, არავინ არის სხვა როგორ იქნება. მაგრამ ჩვენ გვაქვს რიგი პრობლემები, საკითხი, სოციალური საკითხები, რიგი საკითხები არსებობს ჩვენთან, თუნდაც იმ კუთხით, რომ დასაქმების კუთხით, გადასახადების კუთხით და ასე შემდეგ. ბუნებრივი არ ამ ჩვენ ახლა ვერ დავრჩებით ესე და აი ახლა ბოლომდე ვერ ვიტყვით რომ გინდა თუ არა ისეთი ბრძენი და ისეთი გონივრული ხელისუფლება ყოფს ან ოპოზიცია რომელიც შეცდომას არ დაუშვებენ და არ აღმოჩნდებით ლომის ხახაში მართლაც რაც ჩვენ საფუხაროთ ჩვენს ირგვლივ ხდება აი ეს გადანაწილება რაც ხდება მე უბრალოდ ყოველთვის ვცდილობ რომ ნაკლებად ემოციური ვიყო ასე დროს, როცა მით უმეტეს პირდაპირ ეთერში ვაკეთებ რაიმე განცხადებას, მე თავს არ ვდებ ყველაფრის ცოდნაზე, ღმერთმა დამიფაროს, არც იმაზე ვდებ თავს, რომ რაღაცა გამორჩეული ტელეწამყვანი ვარ, ან და რამ გამორჩეული ხელმძღვანელი პირი ვარ, ჩემს ორგანიზაციაში იქნება თუ სოლიდარულის პლატფორმაზე იქნება თუ სხვაგან თუ სხვაგან, მე უბრალოდ ალბათ როგორც ყველას აქვს თავის აზრის გამოხატვის საშუალება, ვფიქრობ იმ სამართლიან და იმ ობიექტური შეფასებით ვამბობ ამ ყველაფერს და გულის ტკივილითაც. სამშობლო ცოტა სხვანაირი ცნება, ალბათ ჩვენ თუ მართლა ესე ურაპატრიოტული სიტყვებით ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა ამას არავინ არ დაიჯერებს. ჩვენთვის ყველაფერი ნათელია. ჩვენთვის ყველაფერი ნათელია, როგორი ოპოზიცია გვყავს, ჩვენთვის და განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვინც ფიქრობს და თვალყურს ადევნებს
ყველაფერი ნათელია თუ რა პირობებში უწევს დღემდე ხელისუფლებას. მოგწონს თუ არ მოგწონს, იმ შვიდობის შენარჩუნება რაც არის, მაგრამ ყველაზე მთავარი არის მაინც საერთო პასუხისგებლობის აღება. Საზოგადოების გარკვეული ჯგუფების და რაც ყველაზე მთავარია ხელისუფლების და ოპოზიციის თუნდაც ერთმანეთთან საუბრის, დისკუსიის, ანალიზის. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია თუ როგორ და საიწავა ჩვენი ქვეყანა, რა მთავარ ინტერესებს დაიცავს. Მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც დღეს უკვე თვალნათლი ხდება, რომ სოფლიო გადანაწილება არ არის უბრალოდ ერთი სიტყვა. Აი ამ სოფლიო გადანაწილებას, თუნდაც იმ ვიზიტსაც კი, რომელიც ვიზიტზეც დღეს უნდა ვისაუბროთ, ბატონ დემურ გიორგიძესთან, რომელიც ძალიან მალე შემოგვიერთება. Ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, სადა როგორი იქნება საქართველოს ბედი, როგორი იქნება საქართველოს პოლიტიკა. Როგორი ვიქნებით, გადავრჩებით, როგორ გადავრჩებით. Როგორ იქნება, ოდესღაც დამთავრდება ეს ომი და ძალიან მალე მინდა დამთავრდეს ეს ომი, რაც რუსეთ-უკრაინა შორის ხდება, მაგრამ როგორები შევხვდებით ჩვენ ამ ყველაფერს? Როგორ მოიქნებს კუთს, ეკონომიკის კუთხით, სოციალური კუთხით, საზოგადოებრივი კუთხით, ჩვენ ფსიქოლოგიური კუთხით? Ჩვენ ხო კარგად ვიცით და ერთმანეთს არ ვიცი გულწრფელად რო უთხრათ, ერთმანეთს თვალებში ჩავხედოთ, რაც არ უნდა ჩვენ ვერ ვიტანდეთ ერთმანეთს. Ar kone საერთო აზრი, უმძიმე სიტუაცია იყოს, დაძაბული საზოგადოება იყოს პირისპირ აღმოჩენილი, ჩვენ ხომ კარგად ვიცით, ყველაზე მეტად რა არის ჩვენი მტერი, რა დანაშაულები მიგვიზღის ჩვენ, ჩვენი ქვეყნის რაღაცა არეულობები იქნებოდა ეს თუ ჩესტომები იქნებოდა, ჩვენ ხომ ზუსტად ვიცით, რა მაგალითებზე შეგვიძლია ვისწავლოთ, ჩვენ ხომ კარგად გვახსოვს, ყველაფერს თავიდანვე შეიძლება არ გვახსოვს რაღაც გარკვეულად დიდი საუკუნების უკანდელი ისტორია, მაგრამ დღევანდელი, გუშინდელი, 10 წლის უკანდელი ხომ უნდა გვახსოვდეს? Ჩვენ ხო ზუსტად უნდა ვიცოდეთ რა ხდება, როდესაც ემოციურ გადაწყვეტილებას იღებთ, ცხელი გონებით ვიღებთ გადაწყვეტილებას და დღეს ამის შეცდომის დაშვების უფლება არ გვაქვს. ტალეირანის სიტყვები გავიხსენე წინა გადაცემაში, რომ ეს არ არის დანაშაული, ეს არის შეცდომა, რომელიც დანაშაულზე მეტია. Ჩვენ ხო გვაქვს და ხო მოგვცა ღმერთმა გონება, არ ვიცი მე რაღაცა გამჭრიახობა, რაღაც ოდნავმაიც, რომ ვიფიქროთ ხვალიდელ ისეთი შეცდომა არ დაუშვათ, რაც გუშინ დაუშვი და ერთმანეს გადავეჩეხეთ. მხოლოდ ჩვენი ქვეყანა დავწეეთ უკან. ხო შეიძლება რაღაცაზე ისე ვიფიქროთ, ისე ვიმსჯელოთ, მოусმინოთ ერთმანეს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ მოსმენის პრობლემას გვაქვს ერთმანეთთან, ამიტომაც მოვიყვანე წინა პერიოდში ის იგავარაკი, რომელიც უხანსაბა ორბელიანს ეხება 4 ყრუს ამბავი, სადაც ფაქტიურად მოსმენის და გაგების პრობლემა გვაქვს. Ამიტომ ჩვენ უნდა ვისაუბროთ ყველაფერზე გულდასმით და მოусმინოთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც დიდი ხანი აკეთებდნენ ამ და ასეთ ანალიზებს. ჩვენ შემოგვიერთდა ბატონ დემურ გიორხელიძე. მოგესალმებით. ბატონო დემურ, მოგესალმებით. თავგასავლებით. ხო, თავგადასავლებით. ვიცი, საცობი, საშინელი საცობი, თუმცა ბევრი არ დაგაგვიანდათ, მე შევეცადე რომ ჩვენ სულაცდა მაყურებელთან რაღაც წინასწარ შესავალიც გავაკეთე და პრინციპში უნდა ვისაუბროთ იმ თავარ საკითხზე. Მე ვახსენე სხვა შორის ბატონო დემურ, მანამდე მიდა ორი სულ რაღაც ერთი წუთით უბრალოდ კითხვას დავსვავ ამ სოთქის საშუალებასაც გაძლევთ. Მე ვისაუბრე რომ და ვახსენე რომ სტუმარი რომელიც შემოგვიერთებოდა და შემოგვიერთება ბატონ დემურ გიორხელიძე თქო. Ჯერ კიდევ არ ვიცი შეიძლება თქოს კი ომამდეც წლების უკან თქვენ წერდით სოციალურ გვერდზეც ჩემთან გადაცემებში ამდენს ყოფილხართ. Სწორედ აი ამ სამ კუთხეზე საუბრობდით. ხშირად იყო საუბარი რუსეთ-უკრაინის და ამერიკის თემაზე. ამაზე ჩვენ ხშირად საუბრობთ. მაგრამ ეხლა რაღაცა ამ ფაქტის წინაშე აღმოჩნდით. მე უბრალოდ აი მინდა ასე დავიწყო ჩემი შეკითხვა. რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე ჩინეთმა მოიპოვა დიპლომატიური გამარჯვება საუდის არაბეთი ირანის ხელშეკრულებით და ასევე არ დაგვავიშეს რომ ამერიკა მსგავსი რამ გაუკეთა უკვე ჩინეთს კერძოდ იაპონიის და სამხრეთ კორეის კავშირით, ეს ახლა ყველას კარგად ახსოვს, რომელიც მიმართული იყო ჩინეთის საწინააღმდეგოდ. ახლა თუ როგორი დამოკიდებულება აქვდა ქონდათ და აქვთ ჩინეთს და სამხრეთ კორეას ყოველთვის ნათელია, ასევე ხედავდით რომ ინდოეთის და ეგრეთ წოდებული წყნარი ოკეანის პერიმეტრზე იქმნება და იქმნებოდა თანამეგობრობა, რომელიც ფაქტურად უროლად არის განწყობილი ჩინეთის წინააღმდეგ. აი ამ გეოპოლიტიკური ვითარებიდან ვკაფიო ჩანს, რომ ჩინეთი და ამერიკა არის ორი ისტორიული მეტოქე. Ну, ეს ჩვენ ამაზე ბუნებრივია, ჩვენ ამაზე საუბრობდი კიდევაც, კიდე მოგვიწევს საუბარი. ბატონო დემო, აი ამ ფონზე რომ გითხრათ, რა მნიშვნელობა ენიჭება სიძინპინის ვიზის პუტინთან? თან თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს უპრეცედენტოდ გრძელი ვიზიტია. აი მე ხა ვამბობდი მსმენელთან მაყურებელთან, სამდღიანი ვიზიტია. ხო, პირველ დღეს 5 საათი ისაუბრეს გუშინ. დღესაც ალბათ 5 საათი. Ну, არ ხდება. ესეთ რამე არ მომხდარა. ამის ფონზე და ესეც გასათვალისწინებთ და ყველაზე მთავარი. ნიშნავს თუ არა ეს ვიზიტი ახალი მსოფლიო გადანაწილების
Nu cesrigis damqarebas da ra istoriuli mishveloba aks aim shekhodras. Ais ari mishvelo. Modis atse vtkvat chems analizebshi qoveltis iqo ertaderti ram rom etsdilovdi garkveuliqavi ra iqo realurat geopolitikuri dapirispero raundo da. Tavar motamashebs modi ase vtkvat geopolitikas gansazurs tavari motamashebis interesebi. Amitom tu shen identifitsirebuli ara ga qvela motamashis pozitsia raundat 9 da 10 da ri tsina amdegoba sami kategoriis ragat aris dapirispireba aris konkurentsia tsina amdegobebi da ari konfrontatsia gamiget ara a tu interesebs avtson davtsonit gasagebia rats khdeba abats ideologiuri sheperilovit rom vis mkhares khar shen khom am mobidishi da goneba sustebis kitkhvit chven arasdros arunda shevapasot saertashoriso da nebismeri politikuli mdgomareoba vis mkhareze ki ra khdeba ხდება ის, რომ ორასწლოვანი პანამერიკანა ინგრევა. Მოდით ასე ვთქვათ, ის სტრუქტურა, ის სამყარო, რომელიც აგებული იყო ანგლოსაქსური ელიტების მიერ, ძალიან სიცოცხლე სუნარიანი, განსაკუთრებული, მოდი ასე ვთქვათ, მისი არსებობის 3/4-ის განმავლობაში ძალიან ეფექტური. Da, mere ideologiuri gadakhrebis gamo, rodesat pudzeebs ughalates da trotskistuli ideebi aigres, es qolaperi es globalizmi es LGBT es sva frazeologia, romelit es qolaperi gavlilia da svatashoris kartoleba am globalur dapirispirebashi atasobit mskhvli gaigres 20-30-an tslebshi, tumsa kartoleba aritsian ristvis khdeboda is qolaperi rats khdeboda. Ra ce xeba, ce randomime momentul unde dau cuvintet, nahet, gadaet ganabiji, romelits, coordinire buliko, argat, Saudi, Arabeti, da, Iran. Ori se utau sebeli, sunizmi centri, șiitizmi centri, magram geopoliticuri, seriozuli motamashebi, ahlamitu metes. Ogon regionaluri motamashebi, rogori zlierebits aro, isave rogori Turketi regionaluri, isave rogori Pakistania. Tkven dagvdit meore proces rats khdeba, Ruseti, Turketi, Irani, Siria. Uakhloes khanshi mokhdeba, faktobrivat mokhdeba Turket Siriis sherigeba da interesebi ise dabalansdeba, ro dapirispireba moispova. Nakhet ra khdeba ახლო აღმოსავლეთში და არაბულ სამყაროში ის რაზეც აგებული იყო ანგლოსაქსური პოლიტიკა დაპირისპირებაზე და შესაბამისად საკუთარის მხარდაჭერაზე 50 წელი საუდიტების რეჟიმი თავიდან ბოლომდე იყო დამოკიდებული შეერთებული შტატების პოლიტიკაზე დამოკიდებულებაზე, ამერიკელები ამას ეხდნენ, მაგრამ მოვიდა სხვა თაობის კაცი, მოვიდა აბსოლუტურად პრაგმატული კაცი, ხიისტი, განათლებული კაცი, რომელიც ცვლის თავისი ქვეყნის ტრაექტორიას. იმადია, მეც რო ვიძახი ყოველთვის და ისე არა, მაგრამ კერძო საუბარში მეორე რატო გაქამხელა ამბიცია. Როგორ ამბიცია კაი სიტყვა, რატო იცი მე ვამბობ ღიად და ეხლა არის ის პერიოდი, როდესაც საქართველომ თავისი 700-წლოვანი ისტორიული ტრაექტორია უნდა შეცვალოს, წინააღმდეგ შემთხვევაში იგი შეწყვეტს არსებობას. Ეს გარანტირებულად არის, იმიტომ რომ ეროვნულ მცირეწობაში გადასვლად თუგნებავ დემოგრაფიის გამო, მაგრამ მანამდე ეს მოხდება სოციალური კატასტროფის გამო, ხალხი გარბის ქვეყნიდან, შობადობის კატასტროფული დაცემა და ასე შემდეგ, თავისთავად ამთავრებს საქართველოს, ამიტომ გვინდა ჩვენი სახელმწიფო, რომელიც ჩარჩო იქნება. Ჩვენი მომავალი გათვლილი უნდა იყოს იმ მდგომარეობების კარგაცოდნით, რაც ახლა ხდება. თუგნებავთ, რასაც ჩინეთი აკეთებს, ჩინეთი გასაგებია, რასაც აკეთებს, მან დაიჭირა ის ნიშა, ძალიან ფრთხილი იყო ყოველთვის, მაგრამ მანაც კარგად იცის, რა არის ანგლოსაქსური სამყარო, სწორედ ანგლოსაქსურმა სამყარომ დააჩოქა ჩინეთი ცნობილი
Opiumi ომების დროს, მაშინ როცა ჩინეთი მაშინ იყო იგივე რაც შეერთებული შტატები წარმატებულ მის ეპოქაში. მთელი მსოფლიოში დომინირებული ეკონომიკა იყო, ძალიან შედა პროდუქტის მეოთხედი ჩინეთი იყო და ეს იყო ჩაკეტილი ანუ ყველაფრით თვითუზრუნველყოფილი სახელმწიფო, რომელიც უშვიათესია და სწორედ ამის გამო მოხდა ის, რაც გაუკეთეს და 100 წელი დააჩოქეს ფაქტურად ქვეყანა. დიახ, ჩინეთი რას აკეთებს? შესანიშნავად იცის, რომ უკრაინელები არ არიან არაფრის გადამწყვეტები, თუ ამერიკელებმა არ უთხრეს. მაგრამ ნახეთ გუშინ როგორი განცხადება გააკეთა თეთრმა სახმა. Შეერთებული, აი სიტყვა სიტყვით იმეორებ, შეერთებული შტატები შესფოთებულია იმის გამო, რომ პეკინი იყენებს სი ძინპინის ვიზიტს მოსკოვში, რათა უზრუნველყოს კონფლიქტის მშვიდობიანი დასრულება. Და ამან შეაშფოთა თეთრი სახლი და ის აკეთებს განცხადებას. გასაგებია ხო? ამიტომ არანაირი შეთანხმება არ მოხდება. შეთანხმება შეიძლება მოხდეს ერთადერთი პირობით, რუსეთის სრული პირობით, რაც აბსოლუტურად კაპიტულაციას ნიშნავს უკრაინელებისა. Ანდა უკრაინელები მიაღწევენ იმას, რომ შეწყვეტენ არსებობას როგორც სახელმწიფო, ეს არის სხვა ვარიანტი. ჩაბმა ნატოსი, აქ პოლონეთის განცხადებები ნახეთ ხო ბოლოს როგორი იყო განცხადება, ჩვენ მზათავართო, ჩავებათო, კონფლიქტშიო, გასაგებია შლიახტიჩი, შლიახტიჩია, იგი აზროვნებას დროთა განმავლობაში არ იცვლის, მაგრამ ეს ყოველთვის ყოველ 100 წელწადში სამჯერ გაყოფით დასრულდა პოლონეთისა და ეხლა მეოთხე გაყოფისთვის მომზადებენ. Polonetma romc gaigijos tavi da shevides Ukrainashi arenairi NATO ar chaereva amashi miuhedavat NATO's tsevri kveqana imitom rom es arenair shedeks ar mitsems NATO's garda imisa ro daasruleb tavisa modi ghia tekstebit visaube me arsad am kveqnidan gakvtseviar qvela chemi shepaseba ari absoluturat saubeduro tore მე რა ვიტყოდი, იცით, ყოველას დიდი ბოდიში დავასრულე საჯარო პირობა, მე ვერ გავთვალე არჩევნე და ბედნიერი ვიქნებოდი და წავიდოდი და ჩემ ბიჭებთან ჩავიდოდი შეერთებულ შტატებში და უზრუნველად დავასრულებდი ცხოვრებას, არაფერი. ისიც კი, რომელიც გადააბრუნეს, ხაზ ვაცხადებ, იმიტომ რომ ძალიან კარგად. უკრაინის განადგურებას არ ჭირდება 1 და 2 საათზე მეტი. ვაცხადებ. საბოლოო განადგურებას ამბობთ? ნებისმიერი სახის განადგურებას, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ 1 საათში და 2 საათში განადგურებენ, ან მე პოტენციალს მაგრამ სხვა მიზნები აქვს, ახლა გამოჩნდა, ნახეთ რა მოხდა, დააკვირდით უბრალო რამე. გათვლები აღმოჩნდა არასწორი. ყველა გათვლა ამბობდა იმას, რომ ეკონომიკური სანქციები რისკენაც იყო ყველაფერი მიმართული, რომ ოღონდ გადაედგა რუსეთს ნაბიდი და შესულიყო უკრაინაში, ამაც მოყვებოდა უდიდესი და მოყვა უდიდესი ტალღა და სასწაული არ ჩამოიშა. ზიანი აქვს? აქვს ზიანი, მაგრამ ეს ისეთი ზიანია, რომელიც აი დეტალურად ციფრებზე ახლა არ არის საჭირო, მაგრამ რო ვილაპარაკოთ, არის რაღაცები. ჩინეთმა დაიწყო ინტენსიურად, ნახეთ, ჩინეთის ექსპორტი რუსეთში ფანტასტიკურად გაზარდეს ურთიერთობა. მალე მე ვფიქრობ, რომ 1-2 თვეში 200 მილიარდს გადააღწევენ და უახლო ეს 2-3 წელწადში კიდევ უფრო გაორმაგდება ეს ყველაფერი. რა შემოდის? შემოდის დანადგარები, შემოდის ისეთი რამეები, რომელიც აი ამ სანქციების გამო რუსებს გაუჩერდათ ან გადაწყობის პერიოდში არიან. სამაგიეროდ მათ აქვთ კოზირები მთელი მსოფლიოსთვის, ეს არის სასოფლო სამეურნეო პროდუქტები, ეს არის ნედლეული, ის იშვიათი მეტალები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ არ გაამართლა ამან. ჩინეთი დაუბრუნდები ისევ იმას, იმიტომ ეს ფონია ყველაფერი. ჩინეთი გადადგამს ყველა დიპლომატიურ ნაბიჯს, ზანჭკვიანი ხალხია. Da, როდესაც არაფერი არ გამოვა, იგი ბოლო
უკვე ნაბიჯს გადადგამს რუსეთზე სამხედრო დახმარების აღმოცევისში. Თუ გახსოვთ, თქვენ ბორელმა, რომელსაც დიდიჩქუ არ მოეკითხება, გაახმიანა კერძო საუბარი ჩინეთის საგარეო მინისტრთან. მანო მითხრაო, თქვენ თუ აწოდებთო, მე რა თქმა უნდა შემიძლია, ხო, მე ვაუხსენიე, რომ ეს სხვადასხვა გასაგები არ კინის ლოგიკა აქვს ბორელს, ხო, და იგი ახსნა თავისებურად, ხო? Ყველა დიპლომატიური ადგილი იქნება, რომი თქვა გამოყენებული და ყველა თანმიმდევრობა დაცული და მე არ ფიქრობ, რომ რაიმე შეთანხმება მოხდება. გამორიცხულია თუ არა კაპიტულაცია, თუ არა იმ პირობების შესრულება, რის გამოც დაიწყო ეს კონფლიქტი, ანუ 97 წლის მდგომარეობით ჯარების გაყვანა და არა ქვეყნების გაუქმება ნატოში. Ამას არავინ არ ითხოვს. Იყოს ნატოს წევრები, რაც არის მნიშვნელობა არა, ოღონ შეიარაღება გავიდეს 97 წლის დონეზე. Ეს თუ არ გაკეთდება და ეხლა დაუშვათ რაღაც პირობებით მოხდა, თუ გნებავთ არა რუსული პირობებით, არამედ რაღაც შეთანხმებით, მაშინ 2-3 წელწადში უკვე უკრაინა პოლონეთის მომზადებული კარგად დახვეწილი ჯარი დიდი ომისთვის მზად იქნება რუსეთთან. Polonelebi qidulobeni ara normaluri raodenobit mzime sheiaragebas shertebuli shtadebidan da samkhret koreidan mat gamoatskhades am bolo randomime dghia didi propaganda medis rom mokhaliseebi anu chaeceron ara vtkvat gatsovits mekhanizmi jerjerobit aramet mokhaliseebi მოხალისეები ათასობით არის, აი ეგრეთ წოდებული დაქირავებულები უკრაინაში, მსხვერპლიც დიდია. Მოკლედ, რისთვის ემზადება პოლონეთი? გასაგებია, მას თავისი ამბიციები აქვს, გეოპოლიტიკური ამბიციები, დიდი ამბიციები აქვს. Რეჩ პოსპოლიტას აღდგენა, ეს მხოლოდ საბაბია, იგი არ კმაყოფილდება რეჩ პოსპოლიტათი, ეგრეთ წოდებული აღმოსავლეთის საზღვრების დაბრუნებით 1929 19 წლის მდგომარეობით, და ეს არის ნოვგოროდის ოლქის ნაწილი, ეს არის ბელორუსიის ნაწილი, რამდენიმე ოლქი, მას აქვს სურვილი და ეს არის მისი მთავარი სტრატეგია, რომ შავ ზღვაზე იქნას პოლონეთი დაყვანილი როგორც სახელმწიფო. Გასაგებია და მთავარი ისინი ღია ტექსტით ლაპარაკობენ, მე პოლონური პრესაც ვადევნებ დიდი ხანია და იქ ღია ტექსტით ამბობენ, რომ დაკნინების ხარჯზე გერმანია დაკნინებული იქნა ბოლომდე. ფაქტობრივად მე ვერ ხედავ პოლიტიკურ რეანიმაციას გერმანიისა, იმიტომ რომ იგი იმდენად დაამცირეს და ეხლა უკვე სრული დეინდუსტრიალიზაცია მიდის გერმანიისა, რომ იგი პოლიტიკურ წონას ვერ აკრიბავს უბრალოდ. არანორმალურად ცუდ მდგომარეობაშია საფრანგეთი, რომლის უსუსური პრეზიდენტის პოლიტიკა საფრანგეთს საერთაშორისო წონას უკარგავს მთლიანობაში და სწორედ ეს დარჩათ ეხლა პოლონელებს, რა კი ამათ ადგილზე გადმოინაცვლენ და ამერიკის შეერთებული შტატების ფორპოსტი გახლავთ პოლონეთი, რუსეთთან უახლოდ საზღვარში ყოფის. ეხლა ერთადერთი რაც დარჩათ, როგორმე რუსეთი იქნას განეიტრალებული და მაშინ სუპერსახელმწიფოდ რომ იტყვიან, ზედ სახელმწიფოდ, ეს მარადიული ოცნება პოლონელებისა განხორციელდება. ჩემი თვალსაზრისით ამას განხორციელების არანაირი შანსი არ აქვს, მაგრამ იმისთვის რომ ეს არ განხორციელდეს, ბევრი სისხლი დაიღვრება, აშკარა არის. ამიტომ პროცესი მიდის, ნახეთ, აქეთ რუსები აკეთებენ კოორდინირებულად უდიდეს რამეს, ხსნიან თურქეთ ირანის დაპირისპირებას, ხდიან სირია ირანის, სირია თურქეთისთვის იგივეა, რაც პოსტსაბჭოთა სივრცე რუსებისთვის. გამიგეთ რა, იმიტომ ისინი ყოველთვის ოსმალეთის იმპერიაში იყვნენ და ასე შემდეგ. მაგრამ მთავარი აქ შემდეგია, თუ ეს დალაგდა, რჩება ერთადერთი ინდოეთი, რომელიც ძალიან სერიოზული მოთამაშე ხდება, მაგრამ ინდოელებს დაეტყოთ შეშფოთება. Рашицит, ისინი როგორ წესით ყველა მიმართულებით თამაშობდნენ ამერიკელებთანაც რუსებთანაც ძალიან ჭიდრო,
arsa darcoaven hideps, magram es globaluri tsvlileba, igive chinetis aseti gaaktivreba, igive Iran Saudis Arabetis faktobrivat sherigeba, Turketis problemis moxna Iranisatvis da Siriis problemis moxna, faktyurat era archeba ik sadats khelovnurat ateuli tslebi kerebs achendnen, ise rogorc Kaukasiashi achenen akhla, keras ro es iqos mudmivi da imito samkhret Kaukasiis apetkeba zalyan seriozulia. Kartvelebs ra poziciebi ak da ra procesi midis es metnaklebat vitsi, mara naklebat vitsit chven somkhetis dgomareoba. Somkhets uke kaekhania britanelebi da frangebi sheuchden ro shetevas rom itqvian akezeben Qarabaghze gasagebia Pashinianis Pashinianis da akhlobit aris somkhetis Saakashvili da somkhetis absoluturat aragoniari sakhmelpo aghmochta kartvelebistvis da me aramgonia ro somkheti odna mains perspektivis khonia magram igi sheileba shesanishnavat gamoqenebuli iknas apetkebis miznit kho gasagebia rom es araqobt ara marto turkebs aramet gansakutrebit araqobt rusebs ekhla samkhret kaukasiis ese igi apetkeba da igive rats qazakhetan mimartebashi ise britanelebi u უმძლავრეს სამუშაოებს ატარებენ, რომ აფეთქებული იქნათ. ესე იგი, რა გამოდის? ყალიბდება ახალი სამყარო, ვის მოსწონს ვინ არა, ძველი სამყარო რა დღეშია იცით, ნახეთ, რამ დაიწყო სკდომა. Არა და მე თუ გახსოვთ თქვენ ყოველთვის ლაბოზე პრობლემები არის. Მე ვკითხულობ ამერიკულ სპეციალურ ლიტერატურას, ეკონომიკაში, უყურებ მათ სტატისტიკას, ვაკვირდები ძალიან სერიოზული გამოცემების სტატიებს და მეც რაღაც გამეგება ამ ეკონომიკაში, მე ფიქრობ ისე, რომ მე შემიძლია იმ მონაცემებით, რაც რეალურია, მე არავის აზრი არ მაინტერესებს შეერთებულ შტატებზე, მე თვითონ ხედავ რაც არის მეცნიერული ლიტერატურიდან, სტატისტიკიდან და ნახეთ, არავის არ ჯეროდა ის, რომ პრობლემა შეექმნებოდა შეერთებულ შტატებს. Შეერთებულ შტატებს ახლა შეექმნა ორი დიდი პრობლემა. ერთია საშინაო პოლიტიკური მდგომარეობა, რომელიც ფეთქება საშეშია და ეკონომიკური, არა ბანკების მდგომარეობა და ეს, ამით არაფერი არ გაჩერებულა. მთელი ეკონომიკაზე უდიდესი დარტყმა, რომელზეც იქნება მთელი მსოფლიოსთვის დიდი ტექტონიკური ძვრები. რადგან თქვენ მიხვდეთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ალბათ ჩემ მეორე კითხვაც ეს იყო ფაქტიურად, აი მართლა ამ კონტექსტში და სულ რაღაცა ორი კითხვი, თუმცა ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი და სრული ანალიზი იყო. და მეორე კითხვაც, ბატონო, რაი თქვენ ახსენეთ ამერიკის შეერთებულ შტატები? ამერიკის შეერთებულ შტატების მთავარი პრობლემა ჩდება თუ არა ეგრეთ წოდებული დედოლარიზაცია, მით უმეტეს ჩვენ მოდი ვთქვათ, რომ ყოველთვის იყო ესეთი რაღაც მოსაზრებები, აი რაღაცა გამოთქმებივით იყო, რომ ეხლა ბოლოსაც, როგორც კი ბაიდენმა გასცა 300 მილიარდი დოლარის დაბეჭდა, რაღაც აი ოპონენტებს ან რაღაცას ველაპარაკს იყო, რომ კარგი რა, მაგათ რა არაფერი რა მოვაკაც, კიდე დაბეჭდავენ, კიდე დაბეჭდავენ. როდემდე შეიძლება ეს ამერიკის შეერთებულ შტატების ეს, ნუ დღეს ეხლა უკვე ნათელია, რომ ეს პრობლემა აქვს. მით უმეტეს დღევანდელ შეხვედრაზე უკვე ფაქტიურად ხმამაღლა ითქვა პუტინის, სიძინპინის შეხვედრის დროს, აი ხა სუბოლო ინფორმაციაა, რომ ისინი უკვე საუბრობენ ღიად, როგორც ჩინეთთან, რუსეთთან, ინდოეთთან და სხვადასხვა ქვეყნებთან, იენის და ასე ვთქვათ დოლარის ჩანაცვლებაზე. ამერიკას ეს პრობლემა უკვე, ანუ მათი პოლიტიკა გაგრძელდება ისევ ამით გამოვლენ, რომ დაბეჭდავენ დოლარს. მე ჯერ არ შემიძლია თქვენ დაბეჭდებით გითხრათ, თუმცა მე ეს ადრეც განვაცხადე, თუ შეერთებული შტატები მახინჩ ფინანსურ სისტემას დემონტაჟს არ გაუკეთებენ, რაც მსოფლიოში ააგეს, იგი პირველ რიგში გასრიცავს შეერთებულ შტატებს. ეს არიციან ან ამის შესანიშნავად იციან. აბასურული არა, თან პოლიტიკურება არის. ჩვენ გასაგებია, რომ ხა ჩვენს თანამოქალაქეებს არაც მოეთხოვებათ, რომ ეხა სპეციალური ლიტერატურა იკითხონ, ამერიკული ეკონომიკურის გამოცემების სტატისტიკას ადევნონ, იქ ცნობილ მეცნიერებს ცნობილ თუ ნებავთ, აი გონებრივ ცენტრებს, ყოფილ პოლიტიკოსებს, ფინანსისტებს. შემდეგ და ასე შემდეგ ნახეთ, როგორი განცხადებებია ცნობილზე ცნობილი ადამიანები.
მილიარდერები, მაგრამ მილიარდზე უფრო დიდი მათი გონება ღირსი. ისინი პირდაპირ ამბობენ პროფესიონალი, იგივე დელიოს დააკვირდით, იგივე სხვებს დააკვირდით, ყველა ამბობს, რომ ამერიკის ეკონომიკა უმძიმეს მდგომარეობაშია. რა ხდება? სანამდე შეიძლება ბაბაჭო ნახეთ, ვალებიო, ვინ მოკითხავს ერთმა ძალიან კაცმა ადამიანმა, ვალები თორე ხა როგორ კაცო? Valebi, ეს ისაა, რომელსაც ყოველთვიურად პროცენტები უნდა უხადო, ხო? Პროცენტებმა კი ააღწია ასტრონომიულ ციფრს. Მარტო გაზაფხულზე ამერიკელებს საპროცენტო მომსახურებაში გადასახდელი აქვს $1,200,000,000,000. Მარტო საპროცენტო 31.5 ტრილიონს მიაღწია სახელმწიფო ვალბა. Ქვეყნის შიგნითაა თუ ქვეყნის გარეთ, თქვენ ყველას ვხდით პროცენტ. დიასახლისებს აქვთ ის ფაციანი ქაღალდები ნაყიდი. ჩინეთმა 3 ტრილიონიდან უმნიშვნელოდ დაიყვანა. რუსებმა ყველაფერი მოიცილეს, თუმცა იანვარში $67 მილიონი ფაციანი ქაღალდები იყიდეს ამერიკული და ასე შემდეგ და შემდეგ. ამიტომ თქმა იმისა, რომ ეს ყველაფერი არ არის საშიში, ძალიან საშიშია. ჯერთი ინფლაციის საფრთხეა. ნახეთ რა გააკეთა ფედერალურმა სარეზერვო სისტემამ. ახლა თუ წლების მიხედვით შევადარებთ, მან უზარმაზარ პროცენტზე აიყვანა ეგრეთ წოდებული სააღრიცხო განაკვეთი. სინამდვილეში ფედერალური სარეზერვო სისტემა ორ განაკვეთს ადგენს, მაგრამ არ მინდა ამათი გარჩევა, არაფერს არ გვადლებს. ახლა თითქმის 4.5%-ია, რაც ნიშნავს ეს. Თუ ფული ძვირდება, ანუ თავარი დამფინანსებელი, ანუ უფრო სწორად კრედიტორი კომერციული ამერიკული ბანკების არის ფედერალური სარეზერვო, ხო? კომერციული ბანკი აქედან სესხულობს 4.5%-ით. გასაგებია იგი უმატებს 2-3%-ს და უკვე კლიენტებზე გასცემს, ხო? ესე იგი 7-8%. ამ დროს 0-თან ახლოს იყო ყველაფერი და იყო ერთი პერიოდი, როცა უარყოფითიც კი იყო. ანუ იქეთ გაძლევდნენ პროცენტს, ოღონდ კი ფული აგეღო, ხო? ეხლა დაკვირდით, რა ხდება, როდესაც იზრდება ფულის ღირებულება, ეცემა ობლიგაციების ღირებულება და ყველას ეს დაემართა, იმიტომ რომ ის ფაციანი ქაღალდების სახით გამოშვებული ერთგულო სახელმწიფო ობლიგაციები, მუნიციპალური, მოდით ასე ვთქვათ, უწყებრივი, მოდი ასე ვთქვათ, კორპორაციული და ასე შემდეგ, ყველანი გაუფასურდა. ამან ყველაფერმა უზარმაზარი რყევა განიცადა და აი იმ სილიკონ ბანკის გაკოტრების შემდეგ, რომელიც რა იყო, ჩვენ არ მივაქციეთ კარგად ყურადღება. ეს ხო კალიფორნიული ბანკი იყო, რომელიც ყველა სტარტაპს აი იმ ცნობილ სილიკონის ველზე აფინანსებდა და ანუ მაღალ ტექნოლოგიებს აფინანსებდა და ეს ბანკი გაქრა თავისი 211 მილიარდით 48 საათში აორთქლდა მისი ფული. მაგას მიიღო ევროპაში სვის კრედიტი. სვის კრედიტი ფაქტიურად გაკოტრდა, უბრალოდ სხვა ბანკმა შეიძინა. უფრო დიდმა ბანკმა, ანუ შვეიცარიის პირველმა ბანკმა შეიძინა, მაგრამ ნახეთ როგორ შეიძინა. 100 მილიარდზე მეტი სახელმწიფო გარანტია აქვს ლიკვიდურობაში. გამიგეთ და 51 მილიარდამდე სესხი მისცა კიდე სახელმწიფო. ეს უკვე აღარ არის ის ბაზარი არეგულირებს ყველაფერს და რა მივიღეთ ჩვენ? კრედიტ სუისი პრობლემებშია და გაქრა ბანკი აღარ არის და უკვე არსებობს UBS-ი, მაგრამ მეორე რამეა. ევროპის საბანკო სისტემა გაცილებით სუსტია და გაცილებით პრობლემურია ვიდრე ამერიკის საბანკო სისტემა. ამიტომ ყველაფერი ახლა დამოკიდებული იქნება, ეგონათ რომ არ მოჭრიდნენ ფულზე, კიდე მოჭრეს ფული. ფულის მოჭრა აუცილებლად დაკავშირებული იქნება ისედაც მაღალი ინფლაციის ზრდასთან. ეხლა ნახეთ თქვენ ფულის გაძვირება ეკონომიკურ აქტივობას
აგდებს COVID ფული ძვირდება ეს საქართველოს არ არის აქ ჩდილოვანი ეკონომიკის მაღალი ხარისხი იყოს საკმაოა იქაც მაგრამ დიდი კორპორაციები ყველა ეს რეალური კომპანიები რომლებიც არსებობენ ისინი ვერ გავლენ ჩდილში უბრალო მიზეზის გამო გამიგეთ არა მათი აქტივობა შემცირდება იმიტომ რომ ნახეთ თუ თქვენ გაგიძებირდათ 4%-ით მაინც სიტყვაზე დავანებოთ ყველაფერს თავი ფულის ღირებულება გახდა ძვირი. ეხლა ნახეთ როგორა თქვენ რო კომპანია შემოსავლებს მიიღებთ, თქვენ რა შვებით, თქვენ პირველ რიგში ისტუმრებთ ფულის ღირებულებას, ხო სწორია? მე ისტუმრებთ გადასახადებს, მე ისტუმრებთ მომწოდებლებს, ხო სწორია? თუ რაიმე დარჩა, თქვენ გჭირდებათ ფული საოპერაციო საქმიანობისთვის, იქაც ინვესტირება უნდა, რომ ხვალ გააგრძელოთ. Საქმე, გასაგებია, ხო თქვენ ჩიფსებს აკეთებთ, ხვალ ჩიფსი რო გააკეთო, ფული უნდა ჩადოთ. Და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ. არ არსებობს ლეგალური ბიზნესი შეერთებულ შტატებში, რომლის შემოსავლიანობა 14-16%-ზე მაღალი იყოს. ეს მე დიდგულები ძალიან დიდ რამეს. ნახეთ რა მოხდა. ბაფეტი ეს მე ძალიან კარგად ვიცი მისი თეორიები, მისი წიგნები. ბაფეტი არის უჩკვიანესი ინვესტორი. დიახ. ის არასდროს საბანკო სისტემაში და სპეკულაციურ აქტივებში ფულს არდებდა. იგი უმტკიცებდა თავის კლიენტებს, რომ ის 12%, ის 10%, რომელიც რეალურ ეკონომიკაში ჰქონდათ ჩადებული, ის ხელმძღვანელობდა ხომ მათ ფულს. მისი ყველა ფინანსის და ყველა ახალგაზრდა მენეჯერს მე ვურჩევ წაიკითხოს ბაფეტის წლიური მიმართვები თავისი კლიენტებისადმი და იქ არის ფაქტიურად სიბრძნის წყაროებია იმიტომ რომ არასდროს ეხლა ნახეთ რა გააკეთეს თეთრმა სახლმა თეთრმა სახლმა მოიწვია ბაფეტი და თხოვა საბანკო სისტემაში ჩადოს ფული ესე იგი თეთრი სახლის შესაძლებლობები ფულის ბეჭდის აი ვისაც მიაჩნია რომ ეს არის ხო ამერიკა ძლიერია ძალიან ძლიერი იყო ფანტასტიკურად ძლიერი იყო მაგრამ ტროცკიზმა იგი მიიყვანა აქამდე იმ ქადაგებებმა იმ უბედურებებისა რასაც 30 წელი აკეთებენ და მათ ხელიდან გაუშვეს ეს ყველაფერი მე ვერ გეტყვით როგორ აი ახლა კიდევ მოდი შევადაროთ უბრალოდ აიღეთ Сбербанკი მოსკოვისა რომელიც კოლოსალურ ფაქტურად იმ სანქციებამდე პერიოდის დივიდენდებს გასცემს 2022 წლის შედეგებით და აიღეთ ევროპული და ამერიკული ბანკები რომლებიც ძიმე დღეშია აიღეთ შემოსავალი რომელიც რუსეთმა მიიღო მხოლოდ ნავთობი და გაზისგან ეს არის 381 მილიარდი დოლარი ამ ხელა ფული რუსეთს არასდროს არ მიუღია და ასე შემდეგ და ამიტომ რო ხდება იცით ჩინელები სწორად იქცევიან იმიტომ რომ ისინი აყალიბებენ ახალ სამყაროს სხვებთან ერთად წარმოიდგინეთ თქვენ სამყარო სადაც რამდენიმე დიდი მოთამაშე ერთმანეთის მიმართ პასუხისგებლობით არის და პატივისცემით არის გამშვალული რამდენად სტაბილური იქნება. ევრაზიას არ ჭირდება ის პოლიტიკა, რომელსაც ახორციელებდნენ ანგლოსაქსები. ფაქტურად ევრაზიის ყველაზე დიდი მტერი, როგორც წესი იყო ბრიტანული ანგლოსაქსური ელიტა, მათ ორი დიდი ომი გაუჩაღეს მსოფლიოს, მხოლოდ ერთადერთი მიზნით ევროპაში ის ცნობილი იმპერიები დაქცეულიყო, რომელიც პირველმა მსოფლიომა დააქცია, თუმცა პირველმა მსოფლიომა დაანგრია დასავლური სამყარო. ეს უკვე ის აღარ არის. დიახ, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო. ბატონ დემურ გიორხელიძე ჩვენთან სტუმრად მისი ყოფნა პროფესორი, ეკონომისტი დემურ გიორხელიძე იყო და მე კიდევ ერთხელ მინდა საბოლოოდ ის ვთქვა რომ ბატონ დემურმა თავიდანვე დაიწყო საქართველოს როლზე ამ შემთხვევაში საუბარი. და ყოველთვის, როდესაც ჩვენ რამე ანალიზს ვისმენთ და როცა შედარებებს ვაკეთებთ უნებრივია უნდა გავითვალისწინოთ ის შეცდომებიც რომელიც დაუშვით ან და თქვა ჩვენ არა მაგრამ დაუშვეს ჩვენმა რაღაც წინა თაობებმა და წინა პრებმა ხო მაგრამ სულ ეხლა ხანს და შეცდომებიც დაუშვით ხო ეს ისტორია ხო ყველას ახსოვს ეს ხო ყველაზე მეტად უნდა გვახსოვდეს და ვიცოდეთ
ჩვენ არ გვაქვს ალბათ ფიქრობ მე და ვეთახა ბატონო დემოს შეცდომის დაშვების უფლება მით უმეტეს თუ ჩვენ გვინდა და თუ ჩვენ ვამბობთ რომ ვართ სახელმწიფო და სახელმწიფო საცხოვრებელი საზოგადოება რომელიც ღირსეულ იმსახურებს რომ ღირსეულად იცხოვროს ან სახელმწიფოში ამ გეოპოლიტიკურ უზარმაზარ გადანაწილებაში ჩვენ აუცილებლად ჩვენი ქვეყნის ინტერესთან გამომდინარე უნდა ვივაჭროთ ვითამაშოთ და ვიბრძოლოთ იმისათვის რომ ჩვენი ადგილი დავიმკვიდროთ თუ შეიძლება ძალიან მოკლედ საქართველოს ბოლო 100 წლის განმავლობაში ქართველი პოლიტიკოსების დანაშაულის გამო და უპასუხისგებლობის გამო დაკარგა საქართველოს ტერიტორიის 55% და ჩვენ არხეინად ვართ ჩვენ ვართ დაშლის პერსპექტივის წინაშე თუ კიდევ იგივე შეცდომას დაუშვებთ. დიდი მადლობა, მე მერაბ ჭიქაშვილი გემშთობები, დემურ გიორხელიძე იყო ჩვენი გაცემის სტუმარი, სოლიდარობის დრო ამით დამთავრდა. ნახვამდის.